დავბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში, არა ჩოლებრივ სტუმრებთან ერთად და ვისაუბრებთ ძალიან სასიამოვნო მოვლენაზე, რომელსაც დარწმუნებული ვარ მელომანები სულმოუთქმელად ელოდებიან. ნამდვილად წარმოადგინეთ, TBC ბანკის პერსონალური საბანკო მომსახურება, TBC სტატუსი და კულტურის სამინისტრო წარმოგედგენთ შავი ზღვის ჯაზ ფესტივალს ბათუმში 2014. რომელსაც ყველაველი სულმოუთქმელი და სტუმრები წარმოადგინოთ. მიშა გიორგაძე ესთან პრომოუშენის გენერალური დირექტორი და გურამ ოდიშარია საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი, ორივე წარდგენა ნაკლებად ჭირდება. ნამდვილად საზოგადოებისთვის ნაცნობი ადამიანები არიან. მოგესალმებით. მადლობა სტუდიაში მობრძანებისათვის პირველ რიგში. დიდი მადლობა. ჩვენ ფეხი ბედნიერი ჩემი თქვენთანა. დიდი მადლობა ასეთი კარგი სურვილისთვის. მერვე წარდება, ხო? მერვე წარდება ფესტივალი, წელს უაღრესად საინტერესო და მრავალფეროვანი პროგრამა აქვს ფესტივალს. მოდი პროგრამაზე ვისაუბროთ და უფრო მეტად მოვანდომა ჩვენს მაყურებელს, რომ დაესწროს. ხო, ეს მადლობის სიტყვები ეკუთვნის TBC სტატუსს და კულტურის სამინისტროს მერწმუნეთ, ეს უბრალო ფორმალობა არ არის, როდესაც მხარდამჭერებს და სპონსორებს მადლობას ეუბნებიან, იმიტომ რომ ეს მხარდაჭერა რომ არა, ამდაგვარი მასშტაბის ესეთი ვარსკვლავური სტატუსის მონაწილეების ჩამოყვანა და ფესტივალის პროგრამაში ჩასმა ნამდვილად შეუძლებელი იქნებოდა. ეს ყველა მონაწილე არის ეგრეთ წოდებული ჰედლაინერი, ანუ მთავარი მოქმედი პირი ყველაზე დიდი ევროპული ჯაზ ფესტივალების. როგორც სწორად აღნიშნეთ, ეს მერვე ტარდება 2008 წლიდან. შავი ზღვის ჯაზ ფესტივალი ევროპის ყველაზე პრესტიჟული ჯაზ ფესტივალების ოფიციალურ კალენდარში ზის, რაც ასევე ამ ფესტივალს უმრავი სტუმარი წავს, ვიცი მე რას ფესტივალებს. ხო, ესე იგი მატებს ავტორიტეტს. რაც შეეხება პროგრამას, 24-დან 27 ივლისის ჩათვლით ჩატარდება გახსნის ფესტივალს კომენდეგანგი. სულ ახალი ინფორმაცია დღეს მოგვივიდა ელექტრონულ ფოსტაზე. კულენზე განგს ჰოლივუდის ბულვარზე უხსნიან ვარსკვლავს ძალიან მალე, ფარელთან ერთად სხვათა შორის. და კომენტარი არის შემდეგი, რომ გასაკვირია, რომ ესეთი кейსი, როგორც არის კულენზე განგი, ჯგუფი, რომელიც 35 წლის განმავლობაში პოპულარობის პიკში რჩება და ალბათ ყველაზე მეტი ჰიტი აქვს და ყველაზე დიდი მოლოდინი აქვს ქართულს მენელსაც. მხოლოდ ახლა უხსნიან ვარსკვლავს 25-ში. ასე ყოფილი პოპულარულია საქართველოში თან. არა მხოლოდ. კი, გვიყვარს ჩვენ ქართველებს, მაგას გაუსვა. კი, ნამდვილად. 25-ში პრინცის არტისტი ყავს ლივ ვორფილდი, განსაკუთრებული ვოკალისტი ქალბატონი, ძალიან განსაკუთრებული ტემპრით და ძლიერი ხმით. მას მოყვება NPG Horns, ეს არის horn სექცია თვითონ პრინცის ჯგუფის. თავისი ქორეოგრაფია აქვს სცენაზე, 16 კაცია სცენაზე. მე დარწმუნებული ვარ, რომ ერთ-ერთი დაუვიწყარი ლაივ წარმოდგენა იქნება ამ ფესტივალის ფარგლებში. პრინცი არის პროდიუსერი ამ ქალბატონის. 26-ში ფანკის მამა და დამფუძნებელი ბუცი კოლინზი, გასაგიჟებელი, ძალიან ექსტრავაგანტული კოსტუმებით, გიტარა, რომელიც ფეთქდება სცენაზე, ხო, ესე იგი ინთება დაკვრის დროს. ასევე დაუვიწყარი ლაივი და ფესტივალს დახურავს მარიო ბიონდი. მას ხშირად ბარი ვაიტს ადარებენ მისი განსაკუთრებული ხმის ტემბრის გამო. თუმცა ამის გარდა აი ამ ძირითადი კონცერტების მერე კლუბ Take 5-ში ტრადიციულად ჯემ სეიშენები გამართება, ავტოპარტები, როგორც ქართველებს გვიყვარს რომ უწოდოთ. ამისთვის ასევე კიდევ ორი ევროპული ჯგუფია მოწვეული. ერთ-ერთი ძალიან კარგად ცნობილი საქართველოში პარო სტელარის პროდიუსერებით, პარო სტელარის საქსოფონისტი DJ-სთან და დასარტყამ ინსტრუმენტებთან ერთად საცეკვაო ავტოპარტი დაუყურებ ფესტივალს. და ასევე საკითხი, რომელიც ყველა დიდ ჯაზ ფესტივალს ღირსების საკითხად მიაჩნია. თემა, ასე ვთქვათ, არის ესეთი, რომ ყველგან არსებობენ ადამიანები, მიუხედავად
როგორი დაბალიც არ უნდა იყოს ბილეთის ფასი, მიუხედავად ამისა, მაინც ყველას არ შეუძლია და არი ადამიანები, ვისაც არ შეუძლია ბილეთის შეძენა. Და ამის გამო ჩვენ ისევ და ისევ კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით აღვადგენთ ტრადიცია უფასო კონცერტების ფესტივალის ფარგლებში გერმანული ჯგუფი Man in Brass ძალიან ცნობილი ქუჩის პერფორმანსებს ატარებენ ისინი სხვადასხვა ფესტივალების ფარგლებში სამი დღის განმავლობაში დღეში ხუთ უფასო შოუს მისცემენ ძალიან ხილ არავინ არ დარჩება მე როგორც ძალიან ინტერაქტიულები არიან ხალხს ამღერებენ აცეკვებენ ეს კეთება იმისთვის რომ აი ამ საფესტივალო ზე იმის მიღმა პრაქტიკულად არავინ არ დარჩება ბატონო ამ ფესტივალის არსებობისა კულტურის სამინისტრო არის ერთ-ერთი მთავარი წარმდგენი ამ ფესტივალის და ამ შემთხვევაშიც წელსაც და საინტერესო ბატონო გურა მაინც პრიორიტეტი რატომ არის ჯაზ ფესტივალი პრიორიტეტი კულტურის სამინისტროსთვის თქვენ როგორ ფიქრობთ და წელსაც რატომ არის ესეთი აქტიური მხარდამჭერი მისი კულტურის სამინისტრო დიახ, თვითონ ეს ჯაზ ფესტივალი და მე რო ჯაზ ფესტივალი იქნება შვიდმა ჩაიარა და როგორც დღესასწაულმა თვითონ ჩვენთან ერთ დღესასწაულის მომლოდინი რომ რაღაც ისეთი დღეები გქონდეს იმ 365 დღიდან რომელიც წლის ბოლოს როდესაც რაღაცნაირად აანალიზებ თუ როგორი იყო ეს წელი რომ გაიხსენო და დაგამახსოვრდება სხვაზე წასვლის დამატებით მიზეზი კი მიზეზიც იყოს თავისთავად და ასურ ამ დღესასწაულს ხელი უნდა შეაშველო და მithumetes როგორც აგერ ბატონმა მიშა ბრძანა ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიზანია რაც შეიძლება მისაწვდომი ანუ წვდომა კულტურაზე გქონდეს ალიან ბევრს თქვათ ახლა ისეთი ვარცხლები ჩამოდიან თქვათ როდესაც ჩამოვიდეს თვითონ მარტო და თქვა და ფილარმონიაში ჩაატაროს თავის კონცერტი მისი ბილეთი ეღება ძალიან ძვირი იმიტომ რომ ძვირად ღირებული ვარცხლები ამას ყველა ვერ შეძლებს და ამ დროს საშუალება გააქვს ქუჩაში ბათუმში ეს პირველად ხდება ხომ ასეთი რა მარტო შარშენიც იყო იყო შარშენიც შარშენიც იყო ხო და აი ქუჩაში გასული ჯაზმენები ჩვენ ფილმებიდანაც გვახსოვს როცა ჯაზი შემოდიოდა თქვათ იგივე საბჭოთა კავშირში მას ჰქონდა დაგეტილი ერთ პერიოდი კარები როგორც ეგ იყო კაპიტალისტური ბურჟუაზიული კულტურის ნაწილი მაგრამ შემდეგ ჯაზმენებმა რომ ეგ გზა გაიხსნა ჯაზისტვის თქვენ რომ ეს მონების არის ეგ არის დამონებული ხალხის ზანგები რომლებიც მიყავდათ ამერიკაში და მათი მუსიკა და რაღაც მაშინ იდეოლოგიურად შეიცვალა უკვე და პირიქით რაღაც პერიოდი იყო რომ კი ძალიან ეს დიქსილენდები გახსოვთ ალბათ თქვენ ეგ მე იმ დროინდელი კაცი ვარ იქ დავიბადე საბჭოთა კავშირში და მახსოვს რომ შემოდიოდა და ჩვენ ძალიან დიდ შვებას გურიდა მე ჯაზი ძალიან უხდება ზღვას ძალიან უხდება ზღვას დამსვენებელ ადამიანს მე ჯაზი ისენა აქვს რომ ყველას რომ ადვილად ესმის ინტერნაციონალურად ადვილად შემოდის კონტაქტში კავშირში და ამიტომ ის დასვენება ვინც წავა წელს და დაისვენებს ზღვის პირას მათთვის უკვე დაუვიწყარი იქნება რომ არა მარტო ზღვა და ის ურთიერთობა ადამიანებთან არამედ კიდევ ასეთი ვარცხლები არა ბატონო გურა თქვენ ცხოვრებაში ჯაზი როდის შემოიჭრა ჩვენ მე პატარა ბიჭი ვიყავ მაშინ შემოიჭრა კი უსმენდი ჯაზი ხომ არის ხო და ეგ იყო ჩემი თაობის არის თქვა მე პატარა ვიყავ როცა ბიძები გამოჩნდნენ პირველად ეგ იყო აკრძალული მათი მუსიკა ანუ ყველა იყო მაშინ როკინროლი თავისთავად მძიმე როკი რო წამოვიდა და ასე და მე ერთ დროს ახალგაზრდობაში გიტარაზე უკრავდი ბას გიტარაზე რა თქმა უნდა ამის ნიჭი მე არ ვერ განვავითარე და არ ვიყავ ისეთ ნიჭიერი ამართულებით, მაგრამ გავჩი როგორც კარგი მსმენელი და მოყვარული და ფირფიტები მქონდა ძალიან ბევრი. ეგ იყო რენტგენის ფირფიტები, რომელსაც ნეკნები და რა ვიცი ადამიანის ორგანოები გადაღებული და აგზალულ მუსიკას ჩვენთან, აი თქვა თეატრ ქვეშეთში, ხშირად ესე იგი აი ასე ჩაიწერდნენ ხოლმე, იყო ტვისტი, იყო ჩემ დროს კიდევ რაღაცა. ბევრი რაღაცა მან, მაგრამ ჯაზი ეს მაინც განსაკუთრებული მოუნდა ასე და ისრებით როგორც რიგით იმსმენელი. კი, მე აუცილებლად კი აუცილებლად ვიქნები მან. გახსოვთ შესანიშნავი რამშვენიერია ეგ ცხოვრება, ცნობილი კლასიკოსის ამსტრონგის რომელმაც რაღაცნაირად მისცა ჯაზს უცხო ასე ვთქვათ აქცენტი, რომ ღირს ამ ქვეყანას ცხოვრება, ერთ-ერთი მიზეზი ისიც არის, რომ პლანეტას აქვს ჯაზი. ჯაზი გახადა ყველას, პრინციპში აი მაგნეტს. მე წმინდა მუსიკალურ მხარეს შევეხებ ფესტივალის პროგრამის, თუმცა მინდა დავამატო რომ იმისთვის რომ დღის განმავლობაშიც და არა მარ მხოლოდ საღამოს
დასვენება უფრო ხალისიანი და საინტერესო იყოს თბილისი ფეშენ ვიკთან ერთად ჩვენ შევიმუშავეთ ასეთი ახალი საქართველოსთვის პროექტი ჯაზ მიც ფეშენ ჯაზი ხდება მოდას და 26-ში და 27-ში აი ჯაზ ფესტივალის ფარგლებში ორი ჩვენება გამართება ცხადია ზაფხულის და ასე ვთქვათ ჯაზური მოტივების ნაზავი იქნება წარმოდგენილი. მე როგორც ვაკეთებ, უფრო მეტად და მეტად მასშტაბური ხდება ჯაზ ფესტივალი. ყოველწლიურად და უფრო პოპულარული ხარისხი თვითონ და ვარსკვლავების ხარისხი ესე ვთქვათ, დონე არ ვარდება, პირიქით იზრდება, უფრო და უფრო მაგარი ვარსკვლავები ჩამოყავთ, უფრო და უფრო მასშტაბური და ორი ასე ვთქვათ მიზეზი აქვს ამას, ერთი ის რომ თავისთავად ფესტივალი წლიდან წლამდე ეს უწყვეტობა ამ ტრადიციის წლიდან წლამდე მის ავტორიტეტს ზრდის და ეს მნიშვნელოვანია იმ ვარსკვლავებისთვის რომ უაღრესად მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ისინი პირველ რიგში კითხულობენ თუ ვინ გამოსულა მანამდე ამ ფესტივალზე ვინ არიან წელს მონაწილეები ფესტივალის ძალიან მიხარია ის რომ წინ უსწრებს ასე ვთქვათ თავის სახელი ფესტივალს ძალიან ბევრი მუსიკოსი უფრო სწორად მათი მენეჯერები ან აგენტები გვეუბნებიან რომ თვით მათ სურთ ფესტივალში მიიღება ყველაზე უცნაური მოთხოვნა რომელიმე ვარსკვლავის რა გახსენდება ყველაზე უცნაური მოთხოვნა ჩამოსვლის ახასიათებს პრეტენზიები უფრო აქვთ პოპ როკ ვარსკვლავებს ჯაზმენები ესეთი თკბილი და ძალიან ჩვეულებრივი ადამიანები არიან მიუხედავად თავისი ვარსკვლავური სტატუსის ძალიან კეთილგანწყობილები და ესეთი ექსტრავაგანტული რამეები არ ახასიათებთ თუმცა ცხადია როდესაც ტექნიკურ მოთხოვნებზე არის საუბარი უმაღლესი კლასის ტექნიკა უნდა დახვდეთ ორგანიზაციულად ძალიან კაფეოთ უნდა იყოს გაწერილი ყველაფერი და ვნებას მომცემთ რამოდენიმე სიტყვას ვიტყვი აი წინა შეკითხვასთან დაკავშირებით მის ამ ჯაზის განვითარების და ზოგადად ჯაზ ფესტივალის მნიშვნელობასთან დაკავშირებით. ბევრმა ალბათ იცის რომ 30 აპრილი UNESCO-მ და GAERO-მ მიერ გამოცხადებულია საერთაშორისო ჯაზის დღე. UNESCO-ს და GAERO-ს მაღალჩინოსნები ამბობენ რომ ჯაზი ყველაზე დემოკრატიული ჟანრია მუსიკის ჯაზის განვითარებას ქვეყანაში ზოგადად დემოკრატიის განვითარებასაც კი ადარებენ დემოკრატიის მუსიკაში ისინი ამბობენ რომ ჯაზ ფესტივალის არსებობის ფაქტი ქვეყანაში უაღრესად პოზიტიურ პრომოტირებას უკეთებს ამ ქვეყანას, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ამაზე მეტყველებს, ზოგადად კულტუროლოგიურ დონეზე, ინტელექტუალურ პოტენციალზე, ინფრასტრუქტურულ განვითარებაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ტურისტების მატება თუ შეინიშნება ხოლმე? აი, პროფესიული არის ტურიზმის განვითარება. აი ესეთი ქვეყნისთვის პრომოტირების საშუალების და ზოგადად კულტუროლოგიური ღირებულების ჯაზ ფესტივალს ძალიან კონკრეტული ფინანსური და ეკონომიკური მოგება მოაქვს რეგიონისთვის და ზოგადად ქვეყნის ლამაზიეს სახის შექმნის საქმეში ალბათ ძალიან დიდი ეს პრომოტირებას რაც ეხება აი კონკრეტულ მოგებას უაღრესად იზრდება შიდა და გარე ტურისტული ნაკადები პრაქტიკულად კონკრეტული სტატისტიკა თუ არსებობს თუ ფლობთ თქვენ ინფორმაციას როგორ გაიზარდა დაუშვათ უცხოელი ტურისტების აი ამ პერიოდში კონკრეტულ ციფრებზე ნამდვილად მიჭირს საუბარი მაგრამ თვითონ ის ფაქტი რომ არამხოლოდ ბათუმში არამედ არ ვიცი ქობულეთში, გონიოში, კვარიათში, შემოგარენში არათუ სასტუმროს ოთახის, არამედ ეგრეთ წოდებული კოიკის პოვნაც კი ძალიან ძნელია ჯაზ ფესტივალის დროს. წარმოიდგინეთ თუ რამდენი ადამიანი ჩამოდის. ცხადია უზარმაზარ დამატებით შემოსავალს ნიშნავს ქალაქისთვის და რეგიონისთვის. სეზონური ბიზნესები იხსნება ამის გამო ერთი თვით ადრე ვიდრე ფესტივალი რომ არ ყოფილიყო. ეს თავისთავად ნიშნავს ცხადია დამატებით დასაქმებულ ადამიანებს, შესაბამისად კიდე უფრო მეტ აკრეფილ გადასახადებს და ასე შემდეგ და ასე. მე დაიმისა რომ ჩვენ ვისმეთ ძალიან გემოვნებიან მუსიკას, რამდენი რამე ხდება კიდე პარალელურად. და ერთი რაღაცა მაინტერესებს, კიდე ჯაზ ფესტივალზე სად გამართება, ანუ ლოკაცია არ იცვლება და ისევ კორტებზე და ისევ ბათუმის ტენის კლუბის ტერიტორიაზე, ტენისის კორტებზე და წელსი მეფი ამინდი შეგვიწყო. ხო, მაშინ კიდევ ერთი მეც მაინტერესებს ინფორმაცია, ბილეთები მაინტერესებს თუ არის აბონემენტები? ხო, აი აბონემენტით დავიწყე. თუ უკვე შეწყვეტილი რაოდენობით? პაკეტები
პაკეტი გულისხმობს ჩვენ მას ვეძახით all-in tickets, ანუ ეს პაკეტი რომელიც გულისხმობს სასტუმრო ოთახს და ბილეთებს ერთად. ასეთი პაკეტები უკვე აღარ არის, იმიტომ რომ მაგრამ სასტუმრო მინუს სასტუმრო და მხოლოდ აბონემენტი ყველა ხოლმე ბილეთები არსებობს. ანუ ფასი მე ვფიქრობ ძალიან ადეკვატურია. თუ საიდუმლო არ არის? ცხადია არა, 50 ლარი ეს არის. 50 ლარი ყველაზე იაფი ბილეთია, 90 ქულენზე განგზე ყველაზე ძვირი, თუმცა ისევ და ისევ ტიბის სტატუსი არის წარმდგენი და ამიტომ პრაიმ ბარათების და ტიბის სტატუსის ბარათების მფლობელებს 20%-იანი ფასდაკლება აქვს, რაც ნუ ესე იგი მე მაქვს. როდესაც ვაპარავთ ეს რაც მუსიკალურია, მე მიიღები ფასი. სიმბოლურია ეს ფასი, როდესაც მითუმეტე ჯაზის გურმანი და მუსიკის გურმანი. მე ისეთ როდესაც საუბრობ ჯაზ ფესტივალზე, აი ჯაზის გურმანი, ჯაზის ჩვენ ფიქრობთ რომ ჯაზ ფესტივალის არსი დანიშნულება მიზანი ის არის რომ ადამიანებს რაც შეიძლება მეტი მუსიკალური მრავალფეროვნება ვაჩვენოთ იქ არის ფანკიც, სოულიც, ჯაზ როკიც. ხო, ჟანრული მრავალფეროვნება არის თამბი. მე არ მინდა რომ მაყურებელს შეექმნა შტაბიშდილება რომ ძალიან გათვიცნობიერებული ესეთი ჯაზის მსმენელი ხო უნდა მაინც უნდა იყოს მერწმუნეთ რომ უამრავი საცეკვაო მუსიკა არის ზოგადად ბოლო ალბათ 50 წლის განმავლობაში ჯაზის ცნება ძალიან გაფართოვდა პრაქტიკულად ნებისმიერ პროფესიონალურად შესრულებულ მაღალ დონეზე პროფესიონალურად შესრულებულ მუსიკას სადაც ოდნავი იმპროვიზაცია არის უკვე ჯაზის კატეგორიაში გადის და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ უდიდეს ფესტივალებზე ფლაგმანებზე ასე ვთქვათ ევროპული ჯაზ ფესტივალების იგივე მონტროს ფესტივალი ან ორსის ფესტივალი შვეიცარია და ჰოლანდია იქ გამოდიან ჰიპ-ჰოპის არტისტებიც, როკმენებიც, ჯაზმენებიც და ანუ ძალიან დიდი მრავალფეროვნება აი ამ მუსიკალურად ჟანრში. ეს მნიშვნელოვნად ჩვენ მივდივართ ჯაზ ფესტივალზე. ამ ის მეტი ნაკრა. რაღაცა ჩვენი გურამი არ გავხშოთ. უმართლეს შანსი არ გავხშოთ გოგოებად, რაც გვაინტერესებს არა ჯაზ ფესტივალზე, რომ სხვა თემაზე მოდი შეკეთებით დავუსვათ ჩვენს თემას. ეძებდა ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ ხშირად გვისაუბრია ჩვენ სტუდიაში, რომ 2018 წელს საქართველოს ფრანკფურტის ეგნის ბაზრობაზე საპატიო ქვეყნის სტატუსით იქნება წარდგენილი, ხომ? ბუნებრივია ძალიან დიდი სამუშაოა იმისთვის, რომ მომზადებლად შევხვდეთ აი ამ ძალიან შნელოვან მოვლენას. როგორ მიმდინარეობს ეს მომზადების პროცესი? რა ეტაპზე ვართ? დიდი მადლობა თქვენ უპირველეს ყოვლისა იმისთვის, რომ ხშირად გქონდათ მართლაც ეს გადაცემები და ფრანკფურტის სიტყვა ხშირად ჟღერდა აქ. 2018 წელს ჩვენ ვართ საპატიო სტუმარი, როგორც თქვენ თვით, ფრანკფურტის ფესტივალის. ამას წინათ მე ვიყავი ლიტვაში და 2003 წელს იყვნენ ისინი სტუმარი საპატიო ფრანკფურტის და თქვენ რომ ამ 2003 წლის შემდეგ ჩვენ არ გვჭირდებოდა დამატებითი ბუკლეტების მომზადება ან რაღაც საინფორმაციო ისეთი კლიპების რომ ვინავართ, სადავართ და ასე შემდეგ. ამ ფესტივალმა ჩვენი ცნობადობა გაზარდა მთელ მსოფლიოში. აიგივე ჯასთან დაკავშირებით როცა ვსაუბრობთ, მან არის კიდე ერთი მომენტი რომ ქვეყნის ცნობადობა იზრდება. მე მაგალითად ახლა ხო ვიყავი ბაქოში და მან მთხოვდნენ როგორ შეიძლება რომ დავესროთ ამ ფესტივალს არა მარტო ჯაზმენები, არა მარტო მოყვარულები, არამედ ხალხმა რომაც გაიგო რომ არის ბათუმში ჯაზ ფესტივალი, მოდის დაისვენოს მან კიდევ ერთ-ერთი ჯაზ მოტივაცია კიდევ ერთ და აი ზუსტად იმ ცნობადობას უფრო მასშტაბურად რა თქმა უნდა ფრანკფურტი აკეთებს და როდესაც ჩვენ კოლეგებს ხვდები ხოლმე ბევრი ვილოცავს რომ ჩვენ ვართ საპატიო სტუმარი, რაც ნიშნავს რომ უკვე ქვეყანაში არის უფრო სტაბილური სიტუაცია, რომ ეს ქვეყანა არის უძველესი ციგნის ქვეყანა, რითაც ვამაყობთ და ვიამაყებთ კიდეც და რომ სამწუხაროდ ჩვენ ჯერ ვერ მივახციეთ იმას რომ ჩვენ როგორც უძველესი ციგნობარი, რომლებიც წერდით და თარგმნით ციგნებს, ასე ჯერ არ გვიცნობენ, უფრო გვიცნობენ სიმღერით, ცეკვით, თეატრით, კინოთ, მაგრამ ახალი კუთხით დავანახეთ. ახალი კუთხით არა, ამიტომაც ჩვენ დავგეგმეთ ძალიან ისე გვაქვს დაგეგმილი ყველაფერი გათვლებით გამოიყო საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომელსაც თქვენთვის კარგად ცნობილი დეამეტრეველი ხელმძღვანელობს, ძალიან კარგი ორგანიზატორი.
კალბატონი იდეა, ძალიან კარგი საქმეები გააკეთა და უკვე 40 წიგნი გვაქვს ჩვენ თარგმნილი. ეგ არის როგორც თანამედროვე, ძირითადად თანამედროვეა, ასევე კლასიკური ლიტერატურა 2018 წელს. და კიდევ გრძელდება ეს პროცესი. კი, როგორ არა და აი ჩვენი ხელდასმით დაახლოებით 250 შეიძლება მეტი წიგნი ჩვენ უკვე მზად გვექნება, მაგრამ არის კიდე სხვა გამომცემლები, არის კიდე სხვა გამოცემები, რომლებიც მსოფლიოს აი ნებისმიერ კუთხეში ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ გამოვიდეს წიგნი ნიუ-იორკში, ლონდონში. იმგონი ამ თემაზე ცალკე გადაცემზე აკეთებს. და ასე შემდეგ. არარტყო გადაკეთებია, მაგრამ მზადდება როგორ მიმდინარეობს და როგორ უნდა იყოს 2018 წელს საქართველოს მზად, რომ მართლაც იმგონი არაერთხელ მოგვიწევს კიდევ. ხო და იმგონი რომ მე აქ წენილი ვარ, არ ყოფილიყარ მანდ. დრო არ გვაქვს, მაგრამ შეიძლება ერთი შეკითხვა კიდევ დავსო პროდიუსერებს მინდათ, ხო? ხო, ძალიან მოკლედ, უბრალოდ ამ თემაზეც მინდა რომ ინფორმაცია მივიღო. დავით კაკაბაძის ნამუშევრების გამოფენა იყო წინანდალში სულ ცოტა ხნის წინ და ახლა ვიცი რომ უფრო მასშტაბური იგეგმება საფრანგეთში, ხო, პარიზში. კი, 7 სექტემბერს გაიხსნება პარიზში. დავით კაკაბაძე არის ძალიან დიდი მხატვარი, რომელიც ჯერ სათანადოდ ფიქრობთ, რომ არ არის დაფასებული და მსოფლიოს ასევე როგორც ჩვენი ლიტერატურა კიდე კარგად ვერ გავაცანით. 8 წლის განმავლობაში მოღვაწეობდა პარიზში, ისნობდა ძალიან დიდ კოლეგებს თავისას და მე კაკაბაძე იყო არა როგორც მარტო შესანიშნავი შემოქმედი, ისე რომ მეცნიერის და რაღაცნაირად ასინთეზებდა ამას, რომ მეცნიერული ცდა, გამოგონება და შემოქმედებითი გზა რაღაცნაირად მას აქვს ყველაფერი ერთად და გამოგონებები აქვს, არა მარტო მისი ნახატები, ზოგიერთი არის რომ მეცნიერმა რაღაც გამოიგონოს, ამიტომ მსოფლიო ცუდად იცნობს მას და ეს იქნება კაკაბაძის დაბრუნება პარიზში ძალიან დიდი ხნის შემდეგ. ასე წარმოჩენილი კაკაბაძე პარიზში არ ყოფილა, ასე რომ თქვენთვისაც ძალიან საინტერესო თემებია. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ბოდიშ გიხდით ამ გადახურვით. ჩვენ გამოვიყენეთ ეს შანსი და პატოგურას დაუსვით ყველა კითხვა ამ ეტაპისთვის, რაც გვაინტერესებს და მადლობა თქვენ რომ მოხვედით ჩვენს გადაცემაში. კულტურის მინისტრს ისე ვერ გავუშვით. დიდი მადლობა. და ჯერჯერობით ველოდებით ჯაზ ფესტივალს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. წარმატებული ვარ, რომ ვინც დაესწრება და უვიწყარ შტაბისტილებებს მიიღებს და უდიდეს სიამოვნებას. იმ სამასკამებს გადავინაცვლებ ამიტომაც პირიქით. ბათუმი ჩათვალეთ რომ 4 დღე უკვე გაქვთ. ამიტომაც არიელდება როსტვილი. ბედნიერების 4 დღე. დიდი მადლობა. დაუბრუნდებით რეკლამის შემდეგ დაგველოდეთ.